საღამომშვიდობის ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს საინფორმაციო სამსახური. ახალ ამბებს დღეს მე ჟურნალისტი ანანო შათირიშვილი გაგაცნობთ. 12 წლიანი პატიმრობა თელავის ცენტრალური საავადმყოფოს დირექტორის 38 წლის ზურაბ საჩიშვილის მკვლელობისთვის. ეს გადაწყვეტილება თელავის რაიონულმა სასამართლომ ნაფიც მსაჯულთა ვერდიქტის საფუძველზე. ყოფილ პოლიციელს ვანო ზანდარაშვილს შეუფარდა. მანამდე კი დაცვის მხარემ მოსამართლეს ნაფიც მსაჯულთა ვერდიქტის გაუქმების მოთხოვნით მიმართა, რაც არ დაკმაყოფილდა. 11 ნაფიცი მსაჯული ამ გადაწყვეტილებაზე თითქმის 10 საათის განმავლობაში მსჯელობდა. მათ არ გაიზიარეს დაცვის მხარის პოზიცია და მტკიცებულებები, რომლის მიხედვითაც ყოფილმა პოლიციელმა მკვლელობა აფექტის მდგომარეობაში ჩაიდინა. შეგახსენებთ, რომ შემთხვევა გასული წლის დეკემბერში მოხდა, როდესაც თელავის პოლიციის უფროსის ყოფილმა მოადგილემ ვანო ზანდარაშვილმა თელავის ცენტრალური საავადმყოფოს დირექტორი ზურაბ საჩიშვილი ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლით სოფელ იყალთოში მოკლა. გამოძიება ვანო ზანდარაშვილს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენას ედავებოდა, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. ხუთივე ვაზნა, ხუთივე ტყვია, ოთხა გარდაცვლის. ვიღა შეუქმენი სახლი, ვიღა დანარჩენ შეუქმენი სახლი, თუ ხუთივე იმერთ ადამიანს მოხდა. ვიღა შეიძლება და ამ სახლში შექმნა. თუ თვლით, რომ ეს დაზიანებები ჩემი ნასრული ტყვეებით არ მიხენებული, ესე იგი გამჭოლია და სიდენიაში ჩავიდა, როგორ შეიძლება ეს ხატიაშვილის მიმართ ყოფილიყო გამოსახლებში. როგორ შეიძლება, რომ რა შეიცვლება თელავისთვის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ? დაუბრუნდება თუ არა უძველეს სატახტო ქალაქს ჯერ მინიჭებული, შემდეგ კი წართმეული სტატუსი? პოლიტიკოსების და სხვადასხვა პროფესიის ადგილობრივი მოქალაქეების მოსაზრებები ძირითადად ერთგვაროვანია. თელაველების დიდი ნაწილი ფიქრობს, რომ ეს სტატუსი როგორც ქალაქის განვითარებისთვის, ასევე ზოგადად დემოკრატიისთვის აუცილებელია. ვნახოთ სიუჟეტი. უნდა იყოს თუ არა თელავი თვითმმართველი ქალაქი და რატომ? სამოქალაქო აქტივისტის არჩილ მჭედლიშვილის თქმით, თვითმმართველი ქალაქის სტატუსი ერთ კონკრეტულ ადგილას, ფინანსური და ადამიანური რესურსის კონცენტრირებას ითვალისწინებს, რაც მისივე განცხადებით ქალაქის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი მოცემულობაა. სწორედ ამიტომ არჩილ მჭედლიშვილი ფიქრობს, რომ თელავი აუცილებლად უნდა იყოს თვითმმართველი ქალაქი. ყველაზე მარტივი ახსნა არის, ეს არის ერთ კონკრეტულ ადგილას, ქალაქ თელავში, კონცენტრირება ფინანსური რესურსის, ადამიანური რესურსის, ანუ მთელი ყურადღება არის მიმართული მხოლოდ ერთ წერტილში, ქალაქ თელავში, და არა ისე როგორც ახლა, როდესაც მთელი ყურადღება გადანაწილებულია იყალთოზე, რა ქვია, წინანდალზე, რუისპირზე, თელავზე, ვარდისუბანზე და ასე შემდეგ. ანუ მთავარი ლოგიკა არის ის, რომ მთელი ყურადღება, მათ შორის ფინანსური ნაკადებიც მიმართულია ერთ წერტილში, ქალაქ თელავში. პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წარმომადგენლის და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს საკრებულოს წევრის ლევან კოჭლაშვილის განცხადებით, უმჯობესი იქნება, თუ თელავს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი ექნება. თუმცა მისივე თქმით, სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ თელავზე მეტი მოსახლეობის რაოდენობის ქალაქების გათვალისწინებით ეს სტატუსი მხოლოდ თელავს არ უნდა ჰქონდეს. უმჯობესი იქნებოდა, რომ ყოფილიყო თელავი თვითმმართველი ქალაქი ეს ცალსახად. თუმც სამართლიანობა მოითხოვს, რომ აღნიშნოთ ის ფაქტიც, რომ თელავზე მეტი მოსახლეობით სხვა ქალაქებიც გამოირჩევიან თელავში და შესაბამისად არ იქნებოდა სამართლიანი, რომ თელავს გამორჩეულად ჰქონოდა თვითმმართველი ქალაქის სტატუსი. თუმც კიდევ ერთხელ ცალსახად ვამბობ, რომ უმჯობესი იქნებოდა თელავი ყოფილიყო თვითმმართველი ქალაქი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კახეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის განცხადებით, თუ კი შეიძლებოდა, რომ მას მმართველი გუნდის მიერ მიღებული გადაწყვეტილება მოსწონებოდა, ეს თელავისთვის თვითმმართველი ქალაქის სტატუსის მინიჭების შესახებ მიღებული გადაწყვეტილება იყო, რომელიც თელავმა უკვე დაკარგა. გიორგი ბოტკოველის თქმით, თელავი იმსახურებს იყოს თვითმმართველი ქალაქი, რადგან ეს ქალაქი დიდი პოტენციალის მქონე ადგილია, რომლის განვითარებისთვის ეს სტატუსი აუცილებელია. არასამთავრობო ორგანიზაციებთან მქონდა საუბარი, მე მაშინაც დავაფიქსირე ჩემი პოზიცია, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო და მისასალმებელი გადაწყვეტილება
ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან თუმაც შეიძლება რომ გადაწყვეტილება მოუწონოს, სწორედ ეს გადაწყვეტილება იყო, მაგრამ შემდგომ მათივე გადაწყვეტილებით სამწუხაროდ ადამიანებს ხელი აწევინეს საკუთარ თავის გაუქმებაზე. თელავი იმსახურებს და თელავის განვითარებისთვის უკეთესია რომ იყოს თვითმმართველი ქალაქი. თელავი არის ქალაქი, რომელსაც გააჩნია პოტენციალი იმისა, რომ იყოს თვითმმართველი ქალაქი, რომელიც უკვე საკუთარ განვითარებაზე თვითონვე იზრდება. სრულიად განსხვავებული პროფესიის ადამიანები თელაველები თანხმდებიან იმის შესახებ, რომ თელავს აუცილებლად უნდა ჰქონდეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, თუნდაც იმიტომ, რომ იგი უძველესი კულტურისა და ტრადიციების სატახტო ქალაქია და ამ სტატუსს იმსახურებს. აუცილებლად უნდა იყოს თვითმმართველი ქალაქი თელავი და რატომ? იმიტომ, რომ ეს ქალაქი ქალაქია რა, დღეს კი არ არის ქალაქი, მთელი ცხოვრება ქალაქია და მეფის ქალაქია. და აქ სხვა კულტურა, სხვა მენტალიტეტია, სხვა ადამიანები დადიან და ქალაქს, რომელსაც მეფე ყავდა, ყოველთვის აბსოლუტურად განსხვავდება სხვა ქალაქებისგან, იმიტომ რომ სხვა მადლი მოსდევს მეფის და მე ვთვლი, რომ აუცილებლად უნდა იყოს თვითმმართველი ქალაქი. თელავი უნდა იყოს თვითმმართველი ქალაქი, იმიტომ რომ თელავი არის თვითონ თვითმმართველი. და თუ თელავი არ იქნება თვითმმართველი, მაშინ ამ ქალაქში სულ იყვნენ თხები და ცხვრები. იმიტომ რომ მეტი დამოუკიდებლობა ქონდეს და განვითარებისთვის უფრო უკეთესია ბუნებრივი. რა შეიცვლება თელავისთვის 2 ოქტომბერს დანიშნული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ და დაიბრუნებს თუ არა ის თვითმმართველი ქალაქის სტატუსს? ამ კითხვაზე პასუხის მიღებისთვის სულ უფრო და უფრო მცირე დრო რჩება. და ახლა თბილისიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება თვითმმართველობის ექსპერტი კოტე კანდელაკი. მოგესალმებით ბატონო კოტე, თუ გესმით ჩემი ხმა? მოგესალმებით, კი, გასმის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო კოტე, რამდენად მნიშვნელოვანი იყო საქართველოს მთავრობის მიერ წლების წინ მიღებული გადაწყვეტილება, როდესაც საქართველოს მთელ რიგ ქალაქებს და მათ შორის თელავს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი მიენიჭა? 2013 წლის რეფორმით, როდესაც გადაწყდა, რომ საქართველოს ქალაქების მნიშვნელოვან ნაწილს მიდებოდა თვითმმართველი ქალაქების სტატუსი, და ეს იყო არა მარტო ის შვილი, რომლის შესახებ გადაწყვეტილება მიიღო 2014 წელს. ბატონო კოტე, თუ გესმით ჩემი ხმა? სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზია და საეთეროს ვთხოვ, რომ იქნებ გაასწორონ ბატონი კოტე ეკრანზეც და ხმაც აღარ შემოდის. ბატონო კოტე, ბატონო კოტე, თქვენი გამოსახულება აღარ არის. ჩართული არის. სამწუხაროდ თქვენი გამოსახულება არ არის. კარგით, ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი და იმედია გამოსწორდება ეს ტექნიკური ხარვეზი. დაასრულეთ პირველ კითხვაზე პასუხი. სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზია და საეთერო ცდილობს გასწორებას ჩართვის. ბატონო კოტე, დავასრულოთ პირველ კითხვაზე პასუხი და გადავიდეთ შემდგომ კითხვაზე. გისმენთ? ანუ რეფორმის, ასე ვთქვათ, დედაზდი იყო გლობალური ნაში, რომ ჩვენ 7 თვითმმართველი ქალაქი მიგვეღო და 14-ში თუ გახდოთ ჩატარდა ეს არჩევნები და თელავი და სხვა კიდე 6 ქალაქმა მიიღო ეს სტატუსი და აირჩია საკუთარი მერები და საკრებულოები და ამის შემდეგი ეტაპი იყო ამ სტრატეგიის სამთავრობოსი, რომელიც ქართული ოცნების საარჩევნო საპროგრამო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იყო. შემდგომ სხვა ქალაქებსაც უნდა მინიჭებოდათ ეს სტატუსი. მაგრამ სამწუხაროდ ქართულ ოცნებაში, ასე ვთქვათ, ლიდერების ცვლილებამ 16-17 წლებში გამოიწვია ის, რომ იმის მაგივრად, რომ პირიქით ეს რეფორმა გაღრმავებული იყო, გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ სტატუსი ამ ქალაქებს ჩამორთმეოდათ და ისევ ძველ მდგომარეობას დაბრუნებოდნენ და სამწუხაროდ 17 წელს ჩვენ უკვე ამ ქალაქებისთვის თვითმმართველი სტატუსი აღარ გაგვაჩნდა
და აი როგორც დღეს ახლა 2 ოქტომბერს ავირჩევთ თელავის თემის მუნიციპალიტეტის საკრებულოს და მის მერს ეს მოხდა 17 წელს. რა შეეხება სამომავლოდ ამ ასე ვთქვათ საპარლამენტო პერიოდში 24 წლამდე, ну, მაგამდე თუ აიმე ცვლილება მოხდა და ვთქვათ რიგარში არჩევნები და რაღაც პოლიტიკური ძალთა თანაფარდობა შეიცვალა, შეიძლება კლავ დაისვას ეს საკითხი, მაგრამ სამწუხაროდ 24 წლამდე მე არ ამგონია ვინმე გააქტიუროს პოლიტიკურ ელიტაში და მართულ ძალაში ეს თემა, იმიტომ რომ მათ საბოლოოდ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, რომ ხუთი თვითმართველი ქალაქი, რომელიც საქართველოში არის დღესდღეობით, საკმარისი არის. გასაგებია, რა უპირატესობები აქვს ზოგადად თვითმართველ ქალაქებს, ბატონო კოტე? მე მგონი იმ მოკლე პერიოდში, აი 14-დან 17 წლამდე, როდესაც არამარტო თელავი, არამედ თქვა ოჟუმგეთი, გორი, აღარჩემოდი იმ შვიდ ქალაქს, იმ ამ მოკლე პერიოდში ძალიან კარგად აჩვენა ის უპირატესობები, რაც გაა მათ ქალაქ, აი ესეთი ურბანული ტიპის ისტორიული ქალაქების გამოყოფა, ცალკე მისთვის არსებული ბიუჯეტით და წარმომადგენლობითი და აღმასრულებელი ორგანოებით. ძალიან მცირე პერიოდი იყო ამისთვის, რომ უფრო მეტად დავენახა ჩვენ ის სიკეთეები, რაც ამ ასე ვთქვათ გაყოფას და სტატუსის მინიჭებას მოყვებოდა, მაგრამ მაინც ამ მცირე პერიოდში გამოჩნდა ის, რომ უფრო კონცენტრირებულად ხდებოდა და მიზნობრივად იმ მცირე ბიუჯეტის ათვისება და ხარჯვა და პრიორიტეტების დასახვა, რომელიც მუნიციპალიტეტებს გააჩნიათ დღეს და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ქალაქების ასე ვთქვათ პრიორიტეტები, ინტერესები განსხვავდება თქვათ სასოფლო დასახლებებისაგან. ხო, ამ შემთხვევაში, როდესაც ეს ბიუჯეტი ასე ვთქვათ, როგორც ესეთი აჯობსანდავშია მოქცეული, ძალიან ჭირს პრიორიტეტების განსაზღვრა, ხო, და ქალაქს თავის საჭიროებები გააჩნია, ურბანული სოფლის განსხვავებული აქვს და ხშირად ხდება ხოლმე ან ერთი მხარის უგულყოფა, ან მეორის. ამ შემთხვევაში, როდესაც ალკე ვთქვათ წარმომადგენლობით ორგანო, ანუ ის, ვინც პოლიტიკას გეგმავს, უფრო კონცენტრირებული არის, უფრო ასე ვთქვათ ჯანსაღად გასაკვლავს იმ საჭიროებს, რომელიც ამ კონკრეტულ მომენტში გააჩნია ამა თუ იმ ქალაქს თუ ვთქვათ სხვა შემთხვევაში სოფელს ან სოფლის და გაერთიანებას. მადლობა. ჩვენ ამ საკითხზე წლების განმავლობაში არაერთი მოსაზრება მოგვისმენია, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რა გახდა იმ გადაწყვეტილების მიღების რეალური მიზეზი, როდესაც საქართველოს მთავრობამ გადაწყვიტა, რომ ამ ქალაქებისთვის მინიჭებული თვითმართველი ქალაქის სტატუსი ჩამოერთმია? ძალიან რთული, ანუ ერთ ნივაც ასე ვთქვათ საჯაროდ მოიყვანეს, რომ აი ისედაც წირე რესურსი არის და ვთქვათ ამის დაყოფა ამ ჯობიერებივე, ანუ რა ნაკლები იქნება ვთქვათ მუნიციპალიტეტობა, ამით უფრო ფიქრები გახდებია და ასე შემდეგ, მაგრამ რეალური ჩემი აზრით იყო ის, რომ მაინც საქართველოში რეალური დეცენტრალიზაცია განხორციელებულა გვაქვს, ცენტრალიზებული მმართველობა და ამ შემთხვევაში ცენტრალურ ხელისუფლებას უფრო უადვილდება, რაც უფრო ნაკლები ერთეულია, რაც უფრო ნაკლები ერთეულში ყავს მოსაძიებელი მერების კანდიდატურები, საკრებულოს წევრების და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში უფრო ასე ვთქვათ პოლიტიკურმა ნაწილმა გადაწონა გადაწყვეტილების მიღების პროცესში თან გარკვეული ჯგუფი, რომელმაც ეს გადაწყვეტილება მიიღო ქართულ ოცნებაში 16-17 წლებში, ისინი თავის ლუკეს წინამდები იყვნენ თვითმართველი ქალაქების გამრავლებაზე და ამფორმის მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება ჰქონდა. აქ შეხვედრაში ეროვნული ფაქტორებიც გამოიკვეთა, ნაკლები იყო თქვათ ჩვენ ჩვენ კვლევები ჩავატარე და დავადასტურეთ მათი მცდარი მოსაზრება, რომ თქვათ გაერთიანების შემთხვევაში უფრო უკეთად მოხდებოდა, ანუ გაიზრდებოდა ბიუჯეტი მუნიციპალიტეტების, უფრო ასე ვთქვათ გონივრად მოხდებოდა მის ხარჯვა და ასე შემდეგ. იგი დაყოფით უფრო მეტად იყო შესაძლებელი ფინანსური ფისკალური ეფექტის მიღწევაც, არამარტო თქვათ ინფრასტრუქტურაზე და ასე შემდეგ. მთავარი რაც იყო დემოკრატიის ხარისხი, რა თქმა უნდა, როდესაც ქალაქები
ასე ვთქვა, თვითმართველის სტატუსი გაკარებდა, ანუ უფრო მცირე ერთეულებში ცელდება თვითმართველობა, მით უფრო მაღალი არის და ასე შემდეგ. ანუ აქ უფრო ცენტრალური ხელისუფლება, ზოგადად არა მარტო ამ ხელისუფლების, ყველა წინა ხელისუფლების, ასე ვთქვა, დღევანდელი პოლიტიკური ელიტების მიდგომა სამწუხაროდ ერთნაირი არის არც ერთ პოლიტიკურ ძალას, როგორც ის ხელისუფლებაშია, არ სურს და არ ახორციელებს დეცენტრალიზაციას და არაზრდებს უფლებებს მუნიციპალიტეტებს იმდენს რამდენი საჭიროა მათი დამოუკიდებლად განვითარებისათვის. ბატონო კოტე, ამ თემაზე ჩვენ ოფიციალური კვლევა არ ჩაგვიტარებია, მაგრამ ეთანხმებით თუ არა შესაძლოა თელაველების დიდ ნაწილს იმაში, რომ თელავს კვლავ უნდა დაუბრუნდეს თვითმართველი ქალაქის სტატუსი, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ მას თავის დროზე საქართველოს სატახტო ქალაქის სტატუსი ჰქონდა. რა თქმა უნდა, ჩვენ 17 წელს კი, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტმა, ვიბრძოდით, ვასაბუთებდით, ვეწინააღმდეგებოდით, რომ ჩამორთმეოდათ სტატუსი. სამწუხაროდ მაშინ ვერ მოვიპოვეთ იმ ხელა მხარდაჭერა მოსახლეობაში, პოლიტიკურ ელიტებშიც, რომ შევწინააღმდეგებოდით ბოლომდე და ეს გადაწყვეტილება არ ყოფილიყო მიღებული. ახედან ჩანს, რომ პოლიტიკურ ელიტებს მაინცდამაინც ეს საკითხი არ აინტერესებდათ და თავის დროზეც რეფორმის განხორციელებაზეც იყო სხვადასხვა უამრავი მოსაზრება. მაგრამ ჩვენ ძოლას ისევ აგრძელებთ, თქვა, თუ იქ არის სხვადასხვა საშუალებები და მექანიზმები მისათვის, რომ მოსახლეობა, მოქალაქეებმა მოითხოვოთ თვითმართველი ქალაქის სტატუსის დაბრუნება, ამისთვის საკანონმდებლო მექანიზმებიც არსებობს. ამიტომ ეს მოძრაობა ქვემოდან უნდა დაიწყოს. თელავის მუნიციპალიტეტის საუბნო საარჩევნო კომისიები 2 ოქტომბერს დანიშნული ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებისთვის მზადებას განაგრძობენ. როგორც საფელ ვარდისუბნის საუბნო კომისიის თავმჯდომარე ია ღარიბაშვილი აცხადებს, აღნიშნული უბანი სრულად აღჭურვილი ყველა სახის სადეზინფექციო საშუალებებით. საუბარია ინდივიდუალურ საწერ კალმებზეც, რომლებიც ამომრჩევლებს კენჭისყრის პროცესში მონაწილეობის მისაღებად გადაეცემათ. წინასაარჩევნო სამზადისი გრძელდება ქალაქ თელავის საარჩევნო უბნებზეც, სადაც უკვე მომარაგებულია ყველა საჭირო ინვენტარი. აქ კომისიის ერთ-ერთი წევრი COVID-19-ით დაინფიცირდა და იზოლაციაში იმყოფება. თუმცა, როგორც აღნიშნულ უბანზე გვითხრეს, არჩევნების დღეს ის უკვე გამოჯანმრთელებული იქნება და საკუთარი უფლება მოვალეობების განხორციელებას შეუდგება. წინა წელსაც და წელსაც არჩევნები ჩატარდება რეგულაციების სრული დაცვით. აი, უზრუნველყოფილები ვართ ყველა სადეზინფექციო საშუალებით, რითიც მომხმარებელი დაიმუშავებს ხელებს და ისე შემობრძანდება უბანზე. ყველას ექნება ინდივიდუალური კალამი, რითიც ხმას მისცემს ამომრჩეველს და ასე რომ იმედი მაქვს, აქტივობა იქნება მაღალი და დაინფიცირების შემთხვევებს არ ექნება ადგილი არჩევნების დღეს. მეათე საარჩევნო უბანზე რეგისტრირებულია 983 ამომრჩეველი. კომისიის შემადგენლობა უკვე არის დარეგულირებული, ყველა კომისიის წარმომადგენელი ცნობილია და ვიცით და ჩვენ გვაქვს ერთმანეთთან ურთიერთობა. კომისიის ერთ-ერთი წევრი არის COVID-ით დაინფიცირებული და იმყოფება იზოლაციაში, მაგრამ საბედნიეროდ საარჩევნო კომისიის მუშაობის პროცესში არჩევნების დღეს უკვე გამოჯანმრთელებული დაგვესწრება. და როგორი ეპიდსიტუაცია თელავში, ადგილობრივი COVID კლინიკის ექიმის ნუგზარ ლაფაურის განცხადებით, დღეისთვის მკურნალობის კურს 57 COVID ინფიცირებული ავადმყოფი გადის. აქედან 8 რეანიმაციულ განყოფილებაში მართვით სუნთქვაზე უმძიმეს მდგომარეობაში იმყოფება. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში თელავში გარდაცვალების არცერთი ფაქტი არ დაფიქსირებულა. მაღალია COVID პაციენტთა კლინიკაში მიმართვიანობის მაჩვენებელიც, რის გამოც თელავის COVID კლინიკა სრული დატვირთვით მუშაობს. ნუგზარ ლაფაურის განცხადებით, შექმნილი რთული ვითარებიდან ერთადერთი გამოსავალი COVID ვაქცინაცია, რომლის მაჩვენებელიც ეპიდემიოლოგების შეფასებით დღითი დღე იკლებს. დღეისთვის თელავის ცენტრალურ საავადმყოფოში 57 COVID ინფიცირებული ავადმყოფი გადის მკურნალობას, აქედან 8 რეანიმაციულ განყოფილებაშია მართვით სუნთქვაზე უმძიმეს მდგომარეობაში. ბოლო კვირის განმავლობაში გარდაცვალების ფაქტი ჩვენს კლინიკაში არ დაფიქსირებულა, რაც შეეხება მომართვიანობას, ისევ მაღალია, კლინიკა მუშაობს სრული დატვირთვით. ყველამ უნდა მივიდეს იმ შეგნებამდე, რომ ვაქცინაცია გაიკეთოს. სხვა შემთხვევაში ეს მდგომარეობა არ გამოსწორდება.
ნეკრესის ეპარქიის მიტროპოლიტის საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის წევრი მაღალყოვლად უსამღვდელოესი მეუფე სერგი ჩეკურიშვილი დღეს ლაგოდეხის ყაზანის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში დაკრძალეს. ის 62 წლის ასაკში კორონავირუსით გარდაიცვალა. არსებული ინფორმაციით მეუფე სერგიმ ოპერაცია რამდენიმე კვირის წინ გაიკეთა. პოსტოპერაციულ პერიოდში კი კორონავირუსით დაინფიცირდა. ნეკრესელი მიტროპოლიტი ბოჭორიშვილის კლინიკაში მკურნალობდა. მეუფე სერგი ნეკრესის ეპარქიას 1987 წლიდან ხელმძღვანელობდა. კიდევ უფრო მეტი მისი 8 წლის დამსახურება ის არის, რომ იგი სულების აღშენებელი იყო და ძალიან ბევრი ადამიანი მოიყვანა და მოაქცია ეკლესიისკენ და ერთმა აცხონოს მისი სული. ძალიან ჩვენი საყვარელი სულიერი ძმა იყო და არის და ვუცილობთ. ყველას დაგვაკლდა, ძალიან დაგვაკლდა მეუფე სერგი და მე მინდა პირველ რიგში მიუსამძიმრო მის სამწყსოს, რომელსაც ყველაზე მეტად დააკლდა მეუფე სერგი და ჩვენ თვითონ ჩვენთან გას, ჩემთვის პირადად უდიდესი დანაკლისია და მრავალი ადამიანისთვის, ვისაც აქ ხედავთ, არის უდიდესი დანაკლისია. გახლდათ უაღრესად თავდადებული ღვთელთავარი, გამორჩეული საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ერთ-ერთი, შეიძლება ესე ითქვას, უხუცესი ღვთელთავარი და ძალიან დიდი გამონაკლისი არის, მაგრამ დიდი შენაძენი ზეცაში სასოებთ უფასო განისვენებს იქ, სადაც წმინდათა და მართალთა სული განისვენებს. მრავალი ეკლესიის, მონასტრის და ეპარქიის აღორძინებაში უშუალოდ მიიღო მონაწილეობა, დაწყებული სამცხე ჯავახეთიდან გაგრძელებული კახეთით. და ჩვენ ხედავთ, რომ მან ნამდვილად თავისი მოღვაწეობით, თავისი გულით მოიპოვა ის პატივისცემა და სიყვარული, რასაც დღეს მისი მრევლი და ზოგადად საზოგადოება გამოხატავს. მეუფე სერგი გახლავთ სინოდის წევრი. ის 96 წლიდან იყო ლაგოდეხი პარლის ეპარქიაში მიტროპოლიტი და მისი 8 წელი არის განუზომელი ზოგადად ლაგოდეხის და პარლის და ასევე საქართველოს წინაშე, ეკლესიის წინაშე და ასევე საერო ხელისუფლების თუ საერო საზოგადოების წინაშე. ჩვენ დღეს გამოვეთხოვეთ მას, თუმცა იმედი გვაქვს, რომ ის, როგორც მოგეხსენებათ, ყაზანის ღვთისმშობლის ტაძარში დაიკრძალება და აქაური მრევლი ლოცვა კურთხევას აიღებს სწორედ მისგან. ახალი ამბების დღევანდელი გამოშვება ამით დასრულდა. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.